ცოლმა ქმრის საყვარელს ჩაქუჩი ჩაარტყა. მიიღე მისაღები. უნამუსო შენ ხარ. ეხლა რომ მაკანკალებ შეგნიდან, იცი? იცი? ხარ, გათახსირებული. გათახსირებული შენ დაკლავ, ღორიმით დაკლავ. ვაიმე არ იცი რას გიზამ. მოიცა კაცო. ეს ხმა გავს, მაგრამ არა. მივამსგავსე უეჭველი აქ რა უნდა კაცო, არა. უარეს გიზამ. ვის შემოეჭველი სახლში, ვის შემოეჭველი, როგორ გაბედა? ჩაგაგდე? აი, მაცახცახებს, მაცახცახებს. სისხლები, მეტის დამპალი ხარ. მეტის ღირსი. დამპალი ხარ. ხელი არ აშკარად მეჩვენება, კაი რა აქ რა უნდა რომ გაგგუდავ, ქალო, გაგგუდავ, ვის ხომ არ რა ხდება აქ? რა შვები გოგო, რას აკეთებ? რას ვაკეთებ? მე? ქალო, გამიშვი ხელი. მოვიდა მათხოვარი. აქ რა გინდა შენ საერთოდ? ან ამასთან რა უქენი გოგო, რა არის? ჩაკუჩი როგორ ჩაარტყი სტუმარს? რას ერჩოვდი ეხლა პატიოსან ადამიანს? პატიოსან სტუმარს. ვინ არის სტუმარი? შემთხვევით მე ხო არ ვარ აქ სტუმარი? ამასთან დაეთრევი, ხო? მაცახცახ. ამასთან დაეთრევი, ხო? მითხარი? კი არ დავეთრევი და მოვედი და ამის სახლში ვარ ეხლა და აქ რა გინდა მითხარი? რას ქვია რა მინდა? ხო, დაეთრევი ამასთან, ხო? რას ქვია რა მინდა გოგო, რა სისულელეს ლაპარაკობ? უბრალოდ რა არ მოგვსვლია ეგეთი რაღაცა რომ კარები რო აგერია და შემთხვევით მეორე კარები შეაღე, ამერია და შემოვედი. ანუ კარები შეგეშალა? ხო, კარები შემეშალა, რა მერე? აი, ვასო, ჩვენ ვცხოვრობთ დიდ დიღომში. ეხლა ვართ სამგორში. ანუ 13 კილომეტრის დაშორებით აგერია კარი, მაგას მეუბნები, ეხლა და უნდა დამაჯერო? რა მოხდა მერე? ხო იცი რა დაბნეული ვარ. ხო, დაბნეული. დაბნეული ვარ და ამერია შემთხვევით რა დიდი ამბავი ეხლა. ამაზე უარეს დღეში ჩაგაგდებ შენი. რა უარეს დღეში ჩამაგდებ უარეს დღეში ჩაგაგდებ. ჯერ რას გახვა ჩაიხედე სარკეში ან იმას ჩაქუჩი როგორ ჩაარტყი გოგო თავში. ხო, ჩაქუჩი კი არა, მეტის ღირსია. რისი ღირსია? და კაი დამშვიდე. შეგონია ეხლა მომდის. სისხლი აი ვაიმე. საერთოდ არაფერი არ გეტყობა, არაფერი არ გეტყობა. ჩაქუჩი კი არა, ქ ამას მარტო ჩარტყმული. მიდი კარგად ნახე. მიდი. რა უნდა ჩაგეტყა რა? ხო, გვერდზე აქ კიდე ისა. დუბელის ლურსმანი. აი ესე აქ ტევენში ჩაჭედებული პირდაპირ. კაი, გეხვეწები რა, თამარ რაღაც სისულე დამშვიდდით და დაწყნარდით რა. აუ, პროსტა შენ დამპალო ქალო, შენ მართლა დამპალო ქალო, კიდე კაი, რო აი სადღაც მილიმეტრებში ტვინს აცდა. თორე რო არ სტერილი ყოს ხო შეიძლებოდა რომ მერე მომკვდარიყავი. ა? კაი, დამშვიდი წყალს მოგიტან ეხლა დაჯექი. როგორ დამშვიდე? დაჯექი, კაი, დამშვიდე. მეტის ღირსი. მართლა დაჯექი, მართლა. უარეს გიზამ. რას მიზამ? უარეს გიზამ. ვერაფერს ვერ მიზამ, შენ პროსტა. უარეს გიზამ. კაი, დამშვიდე, ხალხო, მე მსხვილია. თავი მოგვეჭრება, თავი! სად? ვაიმე, მტკივა, რატომ მტკივა? შენ საერთოდ ნორმალური ხარ? რა გინდა ბიჭო? ნორმალური ხარ, კლავდი? არა, კლავდი? აუ, შენი სიმღერა ხო გიყვარს? სულიკო. მიყვარს კი არა გვიჯდები მაგ სიმღერაზე კაცო. აი შენ თუ საყვარლის საფლავი არ გაძებნინო, მე ქალი არ ვიყო. გვეწები, თამარ დაჯექი რაღაცა დამშვიდეთ, მოდი კაი, გავიგეთ, მომხედე, დაჯექ ორივე დასხერი. რა გაიგე? რა გაიგე როგორ? მითხარი. როგორ დამშვიდე? კაი, მოდი ეხლა დამშვიდეთ და გადაწყვიტე. გიყვარვარ? გადაწყვიტე. ხო გიყვარვარ? კი. გიყვარვარ. შენც ხო გიყვარვარ? ერთი წუთი, ერთი წუთი. შენც გიყვარვარ? ხო, ხო, ან უყურე, ცივილურად დავილაპარაკოთ. არ გინახავთ რომ ზოგს მაგალითად ორ-ორი, სამ-სამი საყვარელი ყავს კაცს. ხო არის ესე? ორშაბათს შენი ვიქნები, სამშაბათს შენი ვიქნები, ოთხშაბათს შენი ვიქნები, ხუთშაბათს შენი. პარასკევს შუაში ჩაგიწვევით. მეტი რა გავაკეთო? მეტი რა ვქნა? შენი აღამახმად დედა უნდა და ეხლა მე. მე რა შუაში ვარ ქალო რა? მე თავი. პირიქით მე უნდა ერთი წუთი, ერთი წუთი. ერთი წუთი! რა! ერთი წუთი, ერთი წუთი. სხვა ვერაფერი ვერ მოიფიქრე. რატო ჩაარტყი ჩაქუჩი თავში რატო ჩაარტყი? სხვა ვერსიაც მქონდა. რა ვერსია ქონდა დაჯექი დამშვიდე? რა, რა? ნაჯახი. ნაჯახი რად გინდოდა? რაც მინდოდა და ამ კონფლიქტის მიზეზი და აი ამ ჩხუბის და შენი გარე წანწალის მიზეზი რომ ძირში მომეჭრა. აი მაგიტო მინდოდა. მერე? მერე რა გამოვიდოდა მაგით რა? არაფერი. ხო, ვეღარ იწანწალებდი და ის გამოვიდოდა. აი გეხვეწები რა თამარა, რაღაცა სისულელის გამო რაღაცა პრობლემებს ნუქმნით რა გოგოებო რა. გადაწყვიტე რა, ან მე, ან ეს ქალბატონი. საერთოდ გვითხრა რა, ეს უფრო გიყვარს თუ მე უფრო გიყვარ ვარ? არა, აი ეხლა რო გიყურებთ, ესე არ ასეთ ვიზუალზე არც ერთი არ მომწონხართ. არც ერთი არ მომწონხართ ესეთ ვიზუალზე. გამარჯვებული მომეწონება, გადაწყვიტე. რას ნიშნავს გამარჯვებული? რომელიც გაიმარჯვებდა, რომელიც აჯობებთ ერთს მეორეს, ის მეყვარება, რა არ ვიცი მე. არასოდეს არ გაპატიებ, ამას იცოდე ვასო რა. არასოდეს! კაი, ეს არ მაპატიებს, არ მაპატიებს. შენ მაპატიე? არასოდეს არ გაპატიებ. არასოდეს არ გაპატიებ. ანუ არ მაპატიებ. უნდა აპატიო. აბა რა, არ უნდა აპატიო. აი მე კიდე დავფიქრდები, ეხა გაბრაზებული ვარ და რო დამშვიდდები, მერე შეიძლება გაპატიო. აი მაგას, აი პირველად არის, რომ ცოლი უფრო საყვარელია ვიდრე საყვარელი. აი ძალიან ისეთი მომენტია. ასე არ ჯობია, დაჯექით გოგვებო, დავილაპარაკოთ, დაჯექით. დამშვიდდით, დაწყნარდით. ყველაფერი კარგად იქნება. ესე არ ჯობია გოგვებო, დამშვიდდით და დაწყნარდით. შენც გიყვარვარ, შენც გიყვარვარ, ორივეს გიყვარვართ. ასე არ ჯობია? ჰა? ერთსაც უყვარვარ და მეორესაც უყვარვარ. რა კარგი ხარ, შეკარგ შენ, ა? ამას უყურე რა. აი კიდე რო ხუმრობის ხასიათზე ხარ. კიდე რო ხუმრობის ხასიათზე ხარ. კიდე. ხა უყურე მომისმინე. მიგიყვან შენ სახლში. ერთი წუთი რა დღე გელოდება, აი წარმოდგენა არა გაქვს. უყურე მომისმინე, ერთი წუთი რა გიხვეწები. ეს ხო იცი, არა არ არის ეხა ეს ნორმალური არ არის, ხო იცი რომ შენ მიყვარხარ უფრო და ეს არ არის ნორმალური. რა? არა, როგორ რაღაცა იცი, მე იმიტომ ვუთხარ, ეხა ეს ცოლი ეს ჩარს მომდებს და ატეხავს ერთ ამბავს და ნათესავი ჩემი რო შენზე მაგარი უნამუსო ვიყო ეს თუ იყოს ეს რა? სხვა რაღაცა მინდოდა მეთქვა. შენ ხარ ჩემთვის სულ ყველაფერი, ცოლიც ხარ, მეგობარიც ხარ, სულ ყველა მე შენზე მზე და მთვარე ამოდის. ეს არის შენთან რა თქვი ბიჭო? რეგვენი? რა ვთქვი და ერთი ეს არის მეთქი შენთან შედარებით მეთქი, რეგვენი მეთქი, ისე გავიხუმრე თორე შენ ხარ ჩემი ღვთაება, ღვთაება ხარ. რა? რა და დამალებე თავი რა ერთი რა, გაატრაგე საქმე რა. არ გამიხურე საქმე. ალო. ერთი წუთი საქმეზე მინდა. ხო, მიდი. ხო ძვირფასო. ხო ლამაზო. რა შენი როგორ ხარ? ვინ არის? ვინ არის? ვინ არის? სამსახურიდან მირეკავენ. ისა რა გაცვია? რაო? ხო შენ გენაცვა. ვიღაცა ვინ არის? ვინ არის? არა, არა არის, ეს სხვა ლეველია დამიჯერე. ეს სხვა ლეველია, ვერც ნაჯახით მოვერევით იმას და ვერც ჩაქუჩით. ვინ არის? ტყვიას შეაჯენს ჩემ მტერს ეს. გამოვალ ეხლა ვინ არის? სად მიდიხარ? გამოვალ, შენ უნდა სად მიდიხარ? მოეთრიე! მაგას დავაჯენ ზუსტად როგორც გრძიო? მაგას ერთი წუთით, მაგას მე ტყვიას ტყვიაში. კარები გააღე. გააღე. ვის ტყვიას ტყვიაში ერთი წუთით? ვის ტყვიას ტყვიაში? რა გამოვდივარ. ვაი შენ ერთი წუთით..